ორ ქვეყანას შორის ურთიერთ თანამშრომლობის გაღრმავება, რეგიონალური განვითარების საკითხები და ენერგეტიკული პრობლემები. ამ თემებზე დღეს ორი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრებმა იმსჯელეს. გრიგოლ ვაშაძემ და ედვარდ ნალბანდიანმა სამომავლო გეგმები დახურულ კარს მიღმა განიხილეს. გრიგოლ ვაშაძის განცხადებით მხარეებს შორის შედგა შეთანხმება, რომ ოფიციალური შეხვედრები ხშირად გაიმართება. სომხეთის პირველი დიპლომატის თქმით კი არ არსებობს თემა, რომელზეც საქართველო და სომხეთი ვერ შეთანხმდებიან. ედვარდ ნალბანდიანი საქართველოს ოფიციალური ვიზიტით დღეს ესტუმრა. არასოდეს არ ყოფილა ამისთან ურთიერთობები, როგორც ახლა არის, თუმცა ჩვენ ცუდი ურთიერთობები არასოდეს არ ქონია. ამაში უზარმაზარი წვლილი აქვს შეტანილი ორი ქვეყნის პრეზიდენტებს. კონკრეტულად ვილაპარაკეთ უმაღლეს დონეზე ვიზიტებზე, ვილაპარაკეთ საერთაშორისო ორგანიზაციებში თანამშრომლობაზე, ვილაპარაკეთ როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი თანამშრომლობა ტრანსპორტის, ენერგეტიკის და ეკონომიკის სხვა სფეროებში და ვილაპარაკეთ ჰუმანიტარულ ასპექტებზე, მათ შორის საქართველოს და სომხეთის კულტურის კვირეულების ჩატარებაზე. ჩვენ განვიხილეთ ორ ქვეყანას შორის ურთიერთ თანამშრომლობის საკითხები. ვისაუბრეთ არსებულ პრობლემებზე, მათ შორის რეგიონალ საკითხებზე. განვიხილეთ ტრანსპორტის და ენერგეტიკის სფეროში თანამშრომლობის პერსპექტივებს. მოძებნეთ საკითხის მოგვარების გზები. თუმცა მინდა თქვა, რომ საქართველოსა და სომხეთს შორის გადაუჭრელი საკითხები არ არსებობს.